1 avgustos, ღია საზოგადოების ფონდის ლიდერობით 9 ორგანიზაცია ევროკავშირის მიერ განსაზღვრული 12 რეკომენდაციის შესრულების რიგით მე-5 შეფასების დოკუმენტი სტატუსმეტრი წარადგინა. Pozitivuri siahle gahlautis ro ori mimartulebit gvaqs progresi, eti mimartuleba ukavshirdeba medis natsils da asvtat eti saphekhurit zevi davida shepaseba da ituleba ro es medtsilat aris shesrulebuli es bunevrebia ukavshirdeba nikagvaramias gatavishqlebas shetsqalebas prezidentis pridan da meore aris progresi samokhalako sozogadoebis chartuloba gadatsqetlebis mirebis protsesshi ori ituleba ro მეტწილად არის შესრულებული ორი რეკომენდაცია, 7 რეკომენდაცია არის ნაწილობრივ შესრულებული და ორი არის შესასრულებელი, ეს არის დეოლიგარქიზაცია და დეპოლარიზაცია. Ყველაზე მწირი პროგრესი დეპოლარიზაციისა და დეოლიგარქიზაციის მხრივ აღინიშნება. Როგორც ანგარიშში ვკითხულობთ, უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ პირველი მოსმენით მიღებულმა კანონპროექტმა პოლიტიკური პოლარიზაცია კიდევ უფრო გაახრმავა. ხოლო რაც შეეხება დეოლიგარქიზაციას ვენეციის კომისიის დასკვნით, დეოლიგარქიზაციის კანონპროექტში მნიშვნელოვანი ხარვეზებია და პრობლემის მოგვარება სისტემური გზით ჯობს. Სრულად შესრულებულია ერთი რეკომენდაცია: ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებების პროაქტიული გათვალისწინების შესახებ. ხოლო მეტწილად შესრულებულია ორი გენდერული თანასწორობის და ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის შესახებ რეკომენდაციები. პარლამენტმა გენდერული თანასწორობის შესახებ კანონში ცვლილებები მრავალპარტიული მხარდაჭერით მიიღო და ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის სამოქმედო გეგმა შეიმუშავა. პროგრესია მედიის თავისუფლების და სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობის შესახებ რეკომენდაციების მხრივაც. 9 საზოგადოებრივი ორგანიზაციის მიერ წარდგენილი შეფასება ევროკომისიის შეფასებაზე მეტად მკაცრია. ევროკომისიის შეფასებისგან განსხვავებით, ამ ანგარიშის მიხედვით სრულად შესრულებულად 3-ის ნაცვლად 1 რეკომენდაცია მიიჩნევა. Კონკრეტული ქვეყნის პოლიტიკა უნდა იყოს თანხვედრაში ევროკავშირის საგარეო პოლიტიკასთან და ამ კუთხით ჩვენ ვიცით, რომ თანხვედრა ევროკავშირის საგარეო პოლიტიკასთან ჩვენი ქვეყნის არის შემცირებული 27%-ზე არის, მაშინ როდესაც სხვა კანდიდატი მომლოდინე კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნების საგარეო პოლიტიკის თანხვედრა შეიძლება 100%-ამდე 100%-საც აღწევდეს. შესაბამისად, ნებისმიერი ნაბიჯი, რომელიც ევროკავშირთან ევროკავშირის საგარეო პოლიტიკ კასთან აცდენა ან რეგრესია არის, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად არაისახება დადებითად ჩვენი ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მოინჭების გადაწყვეტილებას. მომხსენებლების თქმით, მათი მკაცრი შეფასება მიზნად არისახავს მიღწეული პროგრესის და სახელმწიფოს მიერ წინ გადადგმული ნაბიჯების დაკნინებას. ისინი აღნიშნავენ, რომ ჯერ კიდევ არის დრო, რომ სახელმწიფომ შეძლოს ისტორიული შესაძლებლობის გამოყენება. მანამდე კი ისინი განაგრძობენ საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე პროგრესის შეფასებას.